gora, snel nella midis. Da verdi shenche monikore, kam khdar kharzanti dam shvidi. Dromidis ukan arborondeva, dachkan obsrats khovels gavda. Am khekhnat sukhela berteba. Lamazis rabrebis garda, Tromidis, ukanarborondeva, dachkanops ratshovels garda, am khekhnat sukhela berteba, Lamazis rabrebis garda. Ბაგრამ თემურ, დიდი მადლობა, მოგესალმებით, გილოცავთ გიორგობას. შემთხვევითი არ არის, რომ წმინდა გიორგის დღეს შევხვდით ერთმანეთს. რატომღაც თქვენი სიმღერები ასოცირდება, აი მე როდესაც ვუსმენ, აუცილებლად რწმენასთან ახლო მივყავარ. არ ვიცი, ახლა ეს არ არის ლიტონი და ლამაზი სიტყვები. მადლობთ, რომ მოგაგონდით, ეგ არის, თორე. ალბათ პირდაპირ უნდა მიულოცო აყურებას ყველას გიორგობა. Შეგვეძიოს მისი მადლი დავდომილთა და ავადმყოფთა შემწეგ ახლავთ და მეფეთა წინამბრძოლი და იგი ყოველთვის იყო საქართველოს რა თქმა უნდა გადაფარებული მისი კალთა და მისი ძალა არის და იქნება კიდევ თავარია ჩვენ ვიყოთ მასთან თორე იგი ყოველთვის ჩვენთან არის როგორც ხელოვან ხალხს ჩვევიათ ხოლმე რაღაც რაღაცების სიყვარულში ზოგჯერ ბზარები უჩნებათ ხოლმე და თქვენ აი ეს მოდის აი ეს სიყვარული აი ესა და მაგალითი აი სამაგალითო ოჯახი ხართ აი რანაირად შეძელით რომ თქვენ ყველა ქართველი ოჯახისთვის იყოს მაგალითი რომ სიყვარული ერთგულება რწმენა აი ეს ყველაფერი მოთავსდეს თქვენში მე ფიქრობ რომ ეს ცოტა მამაკაცი ხალიც რა თქმა უნდა მაგრამ აი თქვენში ზის ეს აი ეს ყველაფერი ზის თქვენში რანაირად ახერხებ გვასწავლეთ ჩვენს მაყურებელს ერთგულების ფასზე. ძალიან ადვილია, უნდა გიყვარდეს, მეტი არაფერი. არაფერი არ უნდა ამას. თუ დავნაბიც და ოჯახს ვქნი, ესე იგი საფუძველი აქვს, ხომ სიყვარულია საფუძველი. და რა საჭიროება ერთმანეთთან ფიზიკური ერთობის ანდა სხვა. სულიერი ერთობა. ჩემთვის მხოლოდ ჩემთვის იმღერე რამე ისე მომღერე გულში ჩუმეტრაც გიმღერია თორე მომღამის გაზაფხულის მთვარია ნამეს მე შემოდგომისევ და შემომერია იმღერე რამე თუნდაც უკვე მრავალ ჯერ მომღერი დროამ წუთებსაც გადააქცევს მალე მოგონება და თან გახვება სიყვარული მას როგორც ნამქერი იმღერე რამე იმღერე რამე ძუნდაც უკვე მრავალ ჯერ ნამღერი დროამ წუთებსაც გადააქცევს მალე მოგონება და თან გახვება სიყვარული მას როგორც ნამქერი იმღერე რამე ბატონ თემურ, არასოდეს არ დამავიწყდება. ცოტა მტკინეულ საკითხს შევეხები თქვენი ცხოვრებისას, როდესაც თქვენ შვილი გარდაგეცვალა და იმ საღამოს იყო კონცერტი და მთელი თბილისი და აბსოლუტურად ყველა ადამიანები ცდილობდნენ, რომ აი ამ კონცერტზე მოხვედრილიყვნენ იდექით და აი ეს ცრემლიანი უმღეროდით ისევ საქართველოს ასეთი ამხელა ტკივილის და ტრაგედიის მერე. აი იქ მოგისამძიმრათ მაყურებელმა და მე მგონი ეს ის კადრია, რომელიც ვინც ვიყავით იმათ ხარ და გვავიწყდება და თქვენც თვითონ და აი ამხელა ტკივილის მერე რანაირად აი ამხელა აუდიტორიის წინაშე აი რამ გაგამხნევად რა იყო ეს ბატონ პროფესიონალიზმი იყო ღმერთი იყო ამაში თუ თქვენი სიძლიერე მამაკაცური თუ რა იყო ეს თითქოს გუშინი ხო ხელი სათუთა ამახან თმებს გივარცხნიდი ნაზა შენ კი სინოდილად
შემთხვევა მისი დაკონკრეტება და რაღაცის ჩამოყალიბება რომ ეს იმიტომ მოხდა რომ ეს ესე არის და თულია მე არ შევაპირებდი უკვე გაგრძელებას უბრალოდ ბიჭების ივერიელების დაჟინებული თხოვნით შემდეგ რა თქმა უნდა უწმინდეს და მიმიყვანეს ეს 83 წელი გახლავთ იგი სულ კათოლიკოს პატრიარქი სულ 4-5 წელი იყო და უცებ მე მისი მოფერება, მისი მიმართვა, მიმართულება რომ მე ვილოცებ შენ უნდა იყოს. Ну, მოკლედ და თვით ეს რა თქმა უნდა, ეგ საწყისი იყო რამაც იმპულსი მის ამას ხეობის, მაგრამ დგება მომენტი, როდესაც შენ ან უნდა დარჩე ადამიანად და მიენდო უფლის ნებას, ან უნდა აღმოჩნდე უაღრესად სუსტი, უაღრესად სხვა სიტყვა მოვიგონო არ ვიცი, არაცხოვრებისეული, არაფრთის ნიერი და გადაწყვიტო რა, ან გალოცდები, ან რა, არც ვიცი მე რა უნდა მომხდარიყო. შემდეგ კი რა თქმა უნდა მივხვდი თუ რას ნიშნავს ლოცვა, რას ნიშნავს სულის ხსენება, რას ნიშნავს რომ მოსავლელია ის სული რა. ამე თუ აქედან ლოცვა იქ უნდა მიაწვდინო. და რა თქმა უნდა საქართველოს მთლიანად ყოველთვის მადლობას უხდი და ეხლაც მაქვს კიდე შესაძლებლობა თქვენს მაყურებელს, ქართველ მაყურებელს თუ სხვა მაყურებელს ამიშობა აქვს, მადლობა გადავხადო კიდევ ერთხელ. კი, მართალია, ამდენი წელი გავიდა, მაგრამ შეიძლება მეცნიერებაში იგი დაბლაგდეს მესე მოგონებებში, მაგრამ ჩემთვის არ დაბლაგებულა, იგი უფრო ცხოველმყოფელი ხდება. მოგონებები ჩემი გიორგის გარშემო, იგი წმინდა გიორგის საპატივცემლოდ მის სახელს ატარებდა. ეთქობა მასაც შემოაკლდა თავის ჯარში იქ კარგი მეომარი და ამიტომ დაიყვანა ჩემი ბიჭის და თავის გვერდზე დაიყენა. მე ერთადერთს ვაბრალებ ჩემ თავს რომ რატომ გული არ გამისკდა. ეს იმდენად დიდი განცდა რომ ეხლა რო ფიქრობ მართლა ვერ განმიცდია იმდენად რომ გამხეთქოდა გული და მორჩებოდი ყველაფერს, მაგრამ რადგანაც არ გამისკდა და აღმოჩნდი ასეთ ახლა ცოცხალი ვარ. შემოყვარულა გული გული თურმე არ ამერლება. აშოპტილია სული სილამაზე ზღაბრული და ამსაფრავს და გული გამიჩერდება. სინდის ნამოშეთრული თავს ვიმართლე ბეთრული, ეხლა ძმაო გული არ ამერლება. ავანდუბერებელი ასაც ხედავთ ისავა თისგანა ვარ ხთისავა გული ჩემი ვერ განასწორდება რომოვა და მიუვალ მისავალი მისავალ იქაც ვიტყვი გული არავერდება გულის გული გულის გულის გული გულის ხმა გულმათკენ ისევ გულით მოხ
სიავეს თუკი გული გულიანა დირჟება თუკი მარკულის ნები მდირება გულიდან და გულიანა მღერიმა არცი წლის საცარ მიქნები ბებელი გული შემცეს ოღონდ ვერებელი გული შემცეს ოღონდ ვერებელი მარულა თავის მსაჯი თავის მეტაურითა უსმიენდეთ რბოლაში იმარჯვებენ გულითა ლანარაში დგანა პედაურითა გულის გული გულისხა გულის გული გულისხა გულმადგენი ისე გულით მორჩება დაგიამებს სიარებს აგარიდებს სიარეს თუკი გული გულიანა დირჯება საცარ ვიქნები ბებერი გული შეჩეს საღალნუ ბებერი გული შეჩეს ბუთხუს უბერებელი დიდებსაც ჭირდება შეხსენება რომ ქვეყანას წელში გამართული გონიერი ჭკვიანი ნასავლი მომავალთაობა ჭირდება, აი გაუცილებელი. ამაში ძირი და ძირი მაინც ოჯახია და სკოლა. ამიტომ ამ არაჩვეულებრივ ლექსში ბევრი რამ არის მოტანილი. მე მინდა რომ ვუსურვო ჩემს ქვეყანას, რომ ასეთმა ღირსეულმა და ასეთმა ადამიანებმა იარონ, იარონ, იარონ ამი. იარეთ, იარეთ, იარეთ ამი. დიდი მადლობა. იერუსალიმის ჯვრის მონასტრიდან არის. ეს კი გოლგოთა.